2021 წლის მასწავლებლთა სასერტიფიკაციო გამოცდები ფიზიკაში მეორე ვარიანტი ამოცანა ნომერი 10. ნახატზე გამოსახულია X ღერძზე მოძრავი სხეულის სიჩქარის გეგმილის დროზე დამოკიდებულების გრაფიკი. იპოვეთ სხეულის მიერ დროის 1 წამ, 5 წამ შუალედში გავლილი მანძილიო. ხო, მოდით ახლა პირველ რიგში დავაკვირდეთ ნახაზს, როგორც ხედავთ, მოცემული გვაქვს სიჩქარის დროზე დამოკიდებულების გრაფიკი. აი ეს წერტილი შეესაბამება 1 წამს, ეს 2 წამს, ეს არის 3 წამის შესაბამისი და აქ გვაქვს 5 წამი. ხო, გამომდინარე იქიდან, რომ ამ შემთხვევაში გავლილი მანძილი წარმოადგენს ამ გრაფიკის ქვეშ მოქცეულ ფიგურის ფართობს, ანუ სხვა სიტყვებით რო ვთქვათ, აი ეს ტრაპეცია, თუ ავიღებთ 1 წამიდან 5 წამამდე რა ფართობი გვექნება? ანუ ფაქტიურად აი ამ ფართობის გამოთვლას გთხოვენ ჩვენ. ახლა ამ ტრაპეციის ფუძე, ესე იგი SX-ი ტოლი არის. ამ ტრაპეციის ფუძე არის, რადგან ტრაპეციის ფართობი არის ფუძეების ნახევარჯამი გამოვლებული სიმაღლეზე. ახლა აქ ჩვენ ფუძე გვექნება 5-1, ანუ 4, დამატებული ზედა ფუძე გვექნება 5-3, ანუ 2, შეფარდებული 2-თან, გამრავლებული სიმაღლეზე. სიმაღლე კიდე არის 8. აი ამის ზომა არის 8, ხო? ანუ უნდა გავამრავლოთ 8-ზე. ესენი შეგვეკვეცება, აქ დაგვრჩება 4. 4 + 2 არის 6, 6 ჯერ 4 24 მეტრი. ანუ SX-ი ტოლი არის 24 მეტრის. ეს კი არის პასუხი G.